რატომ არის თვითმფრინავში ასეთი უგემური საკვები? ეს კითხვა ალბათ ბევრს გაგჩენიათ. ათასობით მეტრ სიმაღლეზე პირველი რაც იცვლება, ეს გემოს შეგრძნებაა. ენის რეცეპტორები შლონგდება და გემოები დაახლოებით ისე აღიქმება, როგორც გაციების დროს. იცვლება სიმლაშისა და სითბოს, ასევე სუნის აღქმა. შეგრძნების უნარი მცირდება დაახლოებით 30%. ეს კი გამოწვეულია წნევის ცვლილების, ხმაურის და მშრალი ჰაერის ერთობლიობით. გემოვნების ცვლილების დასაკომპენსირებლად კი თქვენ ცხელ კერძებში ხშირად ამატებენ მეტმარილს. იზრდება კოლორიოლობაც. ამიტომ გამოიწერეთ ჩემი არხი, ბევრი არ შეუკვეთოთ და თქვენ იცით.